is buddhismus, აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტმა გადაწყვიტა თანამშრომლებისთვის ჩაეტარებინა ტრენინგები კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით. 11 იანვრიდან უკვე მიმდინარეობს ტრენინგები ისეთ მნიშვნელოვან საკითხებში, როგორებიცაა მაგალითად, როგორ გავხადოთ ჩვენი როგორც საჯარო მოხელეების საქმიანობა უფრო ეფექტური და შედეგზე ორიენტირებული, თქვათ იგივე მარკეტინგის კუთხით, როგორ გავყიდოთ აჭარა როგორც ტურისტული პროდუქტი, როგორ მოახდინოთ მისი ბრენდირება, თქვათ რა ტურისტული პროდუქტების გამოყენება კიდე არის შესაძლებელი იმისთვის, რომ რეგიონში უფრო მეტი ტურისტი მოვიწვიოთ. ასევე სტატისტიკის მიმართულებით გვაქვს ქონდა ტრენინგები, თქვათ როგორ მოხდეს უფრო კარგად სტატისტიკის წარმოება სექტორში არსებული მონაცემების იმისთვის, რომ ზუსტად გავარკვიოთ რეგიონს, რომელ წელს რამდენი ტურისტი სტუმრობდა და რომელი ქვეყნებიდან იყო ყველა დიდი რაოდენობა. მოკლედ ყველა სფერო, თითქმის ყველა განყოფილების თანამშრომელი გადამზადდა და ვფიქრობ, რომ მსგავს ტრენინგები აუცილებელია ყველა საჯარო უწყებისთვის, იმისთვის, რომ თანამშრომლებმა თანდათან განავითარონ თავიანთი უნარები და თქვათ აიმაღლონ კვალიფიკაცია.